სასმელად უვარდისი წყალი ისიც გრაფიტით და დანრეული რძა ფასანაურში ჰოსპიტალის დასახლებაში არც ბუნებრივი აირი აქვთ ელექტროენერგია და წყალი კი გრაფიტით მიეწოდებათ ფასანაურელების თქმით სასმელი წყალი დაუფილტრავად ნაწილდება ბასეინებიდან და ჭიები და ქვიშა მოყვება ბუნებრივი აირის უქონლობის გამო კი მკაცრი ზამთრის რადასატანად ტყის დაჩახვა უწევთ რაც დროთა განმავლობაში ეკოლოგიურ კატასტროფამდე მიიყვანს რეგიონს ადგილობრივები ყვებიან რომ რძა ერთადერთხელ გაკეთდა და ისიც უხარისხოდ მიზეზი კი დეპუტატ ნოგზარ წიტლაურის ბებიის გარდაცვალება აღმოჩნდა ფასანაურელები დახმარებას ხელისუფლების განელიან გაზი გზა წყალი აი ეს არის ჩვენ ძირითადი პრობლემა 90 ოჯახია და ზამთარში აქ 10 ოჯახი რჩება იმის გულისთვის რომ არ არის იმის პირობები რომ ზამთარი გაუსადლესია ფაქტიურად ნოგზარ წიტლაური აქ ერთი დეპუტატი პარლამენტში აქაც ხორობს ბები გარდაიცვალა და აი მაშინ უბრალოდ კლდის ნაშალი დაშალეს აი უკვევით და იმის მოაყარეს რომ ორი სამი დღე ოფილიყო ეს გზა იმის მერე აქ არ პირი გაკეთებული სამი ნაგებობაა გავწმეთი სამიდან უშავს ერთი ისაც არ არის არაფერ პირდაპირ ხევისწყალი ჩადის პირდაპირ მოეყვება ჭია ბაყაყი ისეთი ჭუჭყენი დაბინძურებული წყალი მოდის ეგ წყალი არ სასმელად უვარგისია სულ ყველა კიდულის ფასანაურში რომ წყალს იყიდი